არის ეროვნულ სააგენტოს მაია ზავრაშვილი უხელმძღვანელებს სააგენტოს ხელმძღვანელი კერძო სექტორის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა წარუდგინა. მოსამართლე ლილი მსხილაძე მიიჩნევს, რომ უვადო მოსამართლედ განწესებას იმსახურებს. დეტალები ნარატივით. კანადის სენატმა კანონი მიიღო, რომლის თანახმადაც ქვეყნის ოფიციალური ჰიმნის ინგლისურენოვანი ვერსია გენდერულად ნეიტრალური გახდა. ბერლინის 2018 წლის კინოფესტივალის ჟიურის სრული შემადგენლობა უკვე ცნობილია. რამდენიმე თვისტი კინოფესტივალის ორგანიზატორებმა თქვეს, რომ ჟიურის რეჟისორი ტომ ტიკვერი უხელმძღვანელებს. ტომ ტიკვერი ერთ-ერთი გამორჩეული და საინტერესო გერმანელი რეჟისორია და გვიხარია, რომ ის ჩვენი ფესტივალის ჟიურის უხელმძღვანელებს, ამბობდა კინოფესტივალის დირექტორი. რაც შეეხება ჟიურის სხვა წევრებს, ბერლინალეს გამარჯვებულს წელს გამოავლენენ მუნლაიტის პროდიუსერი ადელ რომანსკი, ბელგიელი მსახიობი სესილ დე ფრენსი, იაპონელი კომპოზიტორი რუიჩი საკამოტო, კინოკრიტიკოსი სტეფანი ზაჩარე და რეჟისორი ჩემა პრადო. კინოფესტივალს უეს ანდერსონის ახალი ანიმაციური ფილმი Isle of Dogs მსოფლიო პრემიერა გახსნის. ბერლინის 62 კინოფესტივალი 2018 წლის 15 თებერვალს დაიწყება და 25 თებერვალს დასრულდება. ვართ მოვლენების ეპიცენტრში დღევანდელი სტუმრების ვინაობის ამოსაცნობად კი გადაცემის ანონსი ნახოთ. მოთხოვნები პროფესიები გამოაქვეყნა. მორიგი რეიტინგის დეტალები ქალების ნარატივის ფარგლებში. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს, რომ მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაზრდა. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინე ჭელიძე ოთხშაბათის გადაცემის სტუმარია. ქართული ბრენდი პარფიუმერიაში ოთხშაბათს ნინი რესულიძე და მარიამ ღლონტი გიშერის დამფუძნებლები ნარატივით. ეს ქალების ნარატივია ვანცა ლაღიძესთან ერთად. ეს ეროვნულ სააგენტოს, როგორც უკვე აღნიშნეთ, მაია ზავრაშვილი ხელმძღვანელებს. სააგენტოს ხელმძღვანელი კერძო სექტორს დიმიტრი ქუმსიშვილმა წარუდგინა. პირველმა ვიცე-პრემიერმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა ზიაღის სექტორში მომუშავე ლიცენზიანტი კომპანიების წარმომადგენლებს დარგში მიმდინარე და დაგეგმილი რეფორმები გააცნო. მისი განცხადებით, მთავრობის პრიორიტეტულ რეფორმებს შორისაა სამთო მოპოვებითი სექტორის რეგულირების მიმართულებაც. მნიშვნელოვანია ბოლო წლების ტენდენციები საქართველოში ზიაღის სარგებლობის მოთხოვნასთან მიმართებაში, კერძოდ 2014 წელთან შედარებით პრაქტიკულად გაორმაგდა მოთხოვნა სარგებლობის ლიცენზიებზე, განსაკუთრებით გაზრდილია მოთხოვნა სამშენებლო ნედლეულზე. როგორც დიმიტრი ქუმსიშვილმა აღნიშნა, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხარდაჭერით დაიწყება ზიაღის სექტორის ფართომასშტაბიანი რეფორმა. შეხვედრაზე ასევე საუბარი წარიმართა სტრუქტურული რეფორმების შედეგად შექმნილ ახალ უწყებაზე ზიაღის ეროვნულ სააგენტოზე, რომლის ძირითადი ფუნქციები იქნება მუდმივად განახლებადი და ხელმისაწვდომი გეოლოგიური ინფორმაციის უზრუნველყოფა. სალიცენზიო ობიექტისთვის გეოლოგიური ინფორმაციის მომზადება, ზიაღის სახელმწიფო ბალანსის მართვა, ობიექტების ლიცენზირება და სალიცენზიო პირობების მონიტორინგი მათ შორის. განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე მარიამ ჯაში და ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური მდივნის დამოუკიდებელი ანგარიშ შვალდებულების საბჭოს წევრებს შეხვდნენ. პარლამენტის ინფორმაციით, როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, მიუხედავად იმისა, რომ დღეისათვის საქართველო არ შედის 2016-2030 წლების გლობალური სტრატეგიისა და საბჭოს მიერ იდენტიფიცირებული პრიორიტეტული ქვეყნების სიაში, IAP საბჭოსთან თანამშრომლობა შესაძლოა გახდეს საწინდარი, როგორც საქართველოს ჯანდაცვის სფეროში მიღწევების გაზიარების, ასევე საქართველოში დედათა, ბავშვთა და ახალგაზრდების ჯანმრთელობის კუთხით დამატებითი რესურსების მოზიდვის თვალსაზრისით. კომიტეტების თავმჯდომარეებმა საბჭოს წევრებს გააცნეს, როგორც საქართველოს ჯანდაცვის სისტემის მიღწევები, ასევე ინოვაციური დაფინანსების თვალსაზრისით საქართველოს გამოცდილება და გლობალური თანამშრომლობის ხედვაც. მოსამართლე ლილი მსხილაძე მიიჩნევს, რომ უვადო მოსამართლედ განწესებას იმსახურებს, როგორც ლილი მსხილაძემ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მასთან გასაუბრების დასრულების შემდეგ ჟურნალისტებს განუცხადა და გასაუბრების პროცესმა ნორმალურ ვითარებაში ჩაიარა. ლილი მსხილაძე ამ დროისთვის საქალაქო სასამართლო სისხლის სამართლის კოლეგიის მოსამართლე გახლავთ. მან ასევე აღნიშნა, რომ მის სამოსამართლეო საქმიანობაში ჩარევა წარსულში იყო, თუმცა დღეისთვის ამ ფაქტს ადგილი არ აქვს. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში უვადო მოსამართლედ განწესებაზე განაცხადი სულ 51-მა კანდიდატმა შეიტანა, მათგან გასაუბრებას 17-მა კანდიდატმა შეასწრო გავლა და საინტერესო მოვლენებით უკვე სულ ცოტა ხანში აუცილებლად
დაუბრუნდებით და განვიხილოთ მიმდინარე მოვლენებს 8-9-ის მოვლენების ეპიცენტრში და კიდევ ერთი საინტერესო სიახლე ლიტერატურული კონკურსი საბა 2018 დაიწყო. ავტორებსა და გამომცემლებს უკვე შეუძლიათ კონკურსზე წიგნების წარდგენა, განცხადების მიღება 20 თებერვლამდე გაგრძელდება. წელს პრემია საბას დაჯილდოების ცერემონია ფრანკფურტის წიგნის საერთაშორისო ბაზრობის ქართული პროგრამის ფარგლებში ფრანკფურტის მერიის ისტორიულ დარბაზში გაიმართება. საბას ლევანდელ საკონკურსო პირობებში ცნულებებია, ესეც უნდა აღნიშნოთ, რომელიც უშუალოდ ფრანკფურტის პროექტს უკავშირდება. აქაც ცხადია მივადევნებთ თვალყურს განვითარებულ მოვლენებს. და სულ ცოტა ხანში უკვე რამდენიმე წამში სტუმრის ბლოკით ბრუნდებით მნიშვნელოვანი ხაზით ცხადია იმ აქტუალური თემებით, რომელიც გვჭირდება ნარატივისთვის და რომელიც გამოგვადგება უკვე ცხოვრებისეულ, პროფესიულ და პრიორიტეტულ გზაზე. საინტერესო სტუმრის მოლოდინში რამდენიმე წამში ბრუნდებით. Анджела Аренци, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა Аренცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixons-იდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ Аренци Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან Tim Cook-ის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. Анджела Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ Tim Cook-ს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ Анджела Аренци 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია Barberis გენერალური დირექტორი გახდა. Barberi ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას საწარმოებს. Анджелам კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს Аренци იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ორ წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. Barberi-ში მუშაობამდე Аренци ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne-ing და Donna Karan International. Анджела Аренцис საერთო გასამრჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც Аренцис შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია ადასტურებს, რომ მედიკამენტები ლარის გაუფასურების პროპორციულად გაძვირდა მომხმარებლებისთვის. მედიკამენტებზე ფასების მატება ყველაზე საგრძნობი გასული წლის ბოლოდან გახდა. როგორც ისინი BMG-სთან აღნიშნავდნენ, ზოგიერთ მედიკამენტებზე ფასი 2-დან 7 ლარამდე სხვაობით გაიზარდა. თემაზე სასაუბროთ და არა მხოლოდ ამ თემაზე სასაუბროთ, ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი ირინა ჭელიძე გვესტუმრა. ქალბატონო ირინა, უღმის მადლობა მობრძანებისთვის. ბევრი აქტუალურ თემაც გვაქვს განსახილველი და მათ შორის ბევრი აქტივობა, რომელსაც თქვენ ახორციელებთ წლების განმავლობაში საინტერესო პროფესიულ გზაზე, თუმცა სანამ სწორედ ამ აქტუალურ თემაზე გადავალ, რომელიც ახლა დავაანონსე, ძალიან მაინტერესებს ფარმაცევტული კომპანია GIA-ს ჩამოყალიბების პროცესი. მე როგორც ვიცი, გენდერული ბალანსია ძალიან საინტერესოდ დაცული სწორედ თქვენს კომპანიაში. 80% ქალბატონები არიან აქტიურად მომართულნი სამუშაო პროცესში. როგორ დაარსდა და უკვე რამდენ საინტერესო აქტივობას იცვლის თქვენი ორგანიზაცია? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მეტაკითხრათ მოწვევისთვის ბრიტანეთში. მოგესალმებით ეს მაყურებელს. GIA დაარსდა 94 წელს, თუმცა ბიზნესი მე დავიწყე დაახლოებით 92 წლიდან უკვე. ეს იყო ერთი აფთიაქი. დაარსდა GIA ის ძალიან ძიმე პერიოდში, როგორც მოგეხსენებათ, 90-იანი წლები, 92 წლები და რაღაცა, მაგრამ აი ამ ყველაფერს ამ კატაკლიზმებს გაუძელით, როგორც მინდა გითხრათ და საერთოდ იყო პერიოდი, როდესაც სამი თანამშრომელი მუშაობდით ხოლმე და საწყეში და ის ადამიანები დღესაც GIA-ში მუშაობენ, მინდა აღნიშნო. ასევე რაღაცა ისე მოხდა, რომ ქალბატონები არიან უმეტესად დაკავებული GIA-ში და ამით მე ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ მათ აი ძალიან თავი მოაჩინეს. ესენი არიან ძალიან სწავლაზე ორიენტირებული ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად ეთხოვენ თავიანთი პროფესიულ განვითარებას, ძალიან მაღალ საფეხურებს მიაღწიეს მაგათ მათ თავიანთ საქმიანობაში. ასევე, რა თქმა უნდა, GIA-ს მენეჯმენტიც ზრუნავს იმაზე, რომ მათ მისცეს ამის საშუალება, ჩვენ ყოველდღიურად, ყოველთვიურად და ყოველ პერმანენტულად ვაკეთებთ იმას, რომ ჩვენ თანამშრომლების სწავლების დონე აღწიოთ, ასევე ზრუნავთ იმისთვის, რომ ეს ახ
რა თქმა უნდა, ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ესეთ ეს აუცილებელია ჩვენი პარტნიორებისთვის, რომლებისთვისაც ჩვენ ძალიან ძვირფასი პარტნიორები ვართ. ჩვენ ვოპერირებთ საქართველოს, სომხეთ, აზერბაიჯანის ბაზარზე და ძალიან ბევრი ფარმაცევტული კომპანიის პარტნიორები გახლავართ ამ ბაზარზე და ამიტომ ჩვენი სოპები, ჩვენი შიდა პოლიტიკები, ჩვენი მუშაობის სტილი, ეს იმდენად მისაღები ამ ევროპული კომპანიებისთვის და ძირითადად ევროპული კომპანიები ყავს და ამერიკული კომპანიები ჩვენი პარტნიორები მიც არიან და მათაც ძალიან დიდი მოთხოვნები თავიანთ პარტნიორების მიმართ და მინდა გითხრათ, რომ ისინი ძალიან ბედნიერები არიან ჩვენთან მუშაობით და მეც ვარ ძალიან ბედნიერი იმისთვის, იმით შედეგით და თანამშრომლობით. ეს არის მნიშვნელოვანი, თქვენ ხშირად ჩამოგაქვთ სიახლეები საქართველოში, ძალიან ხშირად გიწევთ მოგზაურობა და მწირთველი სამუშაო, თუმცა როდესაც შედეგზე ხარ ორიენტირებული, ცხადია კიდევ რომ მეტი ინსპირაცია და მოტივაციაც მოდის ამასობაში. ხშირად გვესმის, რომ წამლები საქართველოში ძვირია, კავკანერინა, თუ გაგიკეთებიათ ანალიზი მეზობელ ქვეყნებთან შედარებით, სწორედ იმ ფონზე რომ ხშირად გიწევთ სხვადასხვა ქვეყანაში. კი, ნამდვილად გამიკეთები ამის ანალიზი და მინდა გითხრათ, რომ საქართველოში წამალი უფრო ძვირი არ არის, ვიდრე დაუშვათ მეზობელ ქვეყნებში. პირიქით მინდა გითხრათ, ახლა სომხეთში ბევრად უფრო ძვირია და სხვანაირი რეგულაცია, იმიტომ რომ აი ეს ჩვენ ნაწილობრივ გვიცავს ის, რომ წამლებზე არ არის დამატებით ღირებულების გადასახადი და ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია და ეს ალბათ ეს აღსანიშნავი ფაქტორია, რომ საქართველოს ესე უდგება ამ საკითხს და ასევე აზერბაიჯანშიც მიუხედავად იმისა, რომ ისინი ცდილობენ მიაღწიონ ფასის რეგულაციას, მიიღეს ძალიან ესეთი უარყოფითი შედეგი იმ კუთხით, რომ ბაზარზე გაჩნდა უამრავი წამლის დეფიციტი, ან ჩაანაცვლეს ძალიან იაფად ღირებულით, რაც ხარისხზე უსათოოდ მოქმედებს და არ არის ხოდოხოდ ორიენტირი, არ უნდა იყოს, მე ვფიქრობ, მედიკამენტებისთვის ხოდოხოდ ფასი და ღირებულება და აუცილებლად დიდი ყურადღება უნდა ეჭებოდეს მის ხარისხს. ეს არის მთავარი და შემდეგ უკვე ფასის რეგულირება. საყოველთაო ჯანდაცვაზე მინდა გითხრათ, ხოდო ამ ჭრილში მედიკამენტების კომპონენტში რა ტიპის წამლები უნდა შედიოდეს თქვენ გადმოსახედვით? ითით სახელმწიფოს სხვადასხვა ტენდერების მოთხოვნები აქვს განსხვავებული. იქ სადაც დაუშვათ არის მოთხოვნები იმის, რომ უნდა იყოს რაღაც გარკვეული სერტიფიცირების მქონე ეს მედიკამენტები, მე მივესალმები ამას, იმიტომ რომ თვითონ მე როგორც ბიზნესმენი ორიენტირებული ვარ ხარისხზე ძალიან და ეს არ არის აუცილებელი ჩემთვის პრიორიტეტული, მხოლოდ და მხოლოდ დაუშვათ მატერიალური მოგება, არამედ ხარისხზე ვარ და არის ზოგიერთი ტენდერები, სადაც ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, მაგრამ არის ისეთები, სადაც ამას მნიშვნელობა არ ენიჭება და არის მხოლოდ მხოლოდ ფასზე დამოკიდებული. ეს თავისთავად ხარისხის დანაპირობებელია. მედიკამენტებზე ანოტაციის ქართულად დართვა შესაძლოა უკვე ხო სავალდებულო გახდეს, ამ თემაზე აქტიურად მიდის საუბარი, თუმცა ჯერჯერობით გაჭიანურებულია პროცესი. მიმაჩნე ამ ეტაპისთვის ეს არის ძალიან ნაადრევინა ბიჭი. მიესალმები იმას, რა თქმა უნდა, ყველამ უნდა მიიღოს ქართული ანოტაცია და ყველას უნდა ქონდეს უფლება და საშუალება იმისი, რომ ამას გაეცნოს და დღეს არ არის ამაზე პრობლემა, იმიტომ რომ მოთხოვნის შემთხვევაში მოსახლეობა შეუძლია მიიღოს ეს ანოტაცია, ფარმაცევტს შეთხოვოს ის ამოუბიჭდეს. თუმცა საქართველოსში არსებული რეგულაციების გათვალისწინებით, როგორც არის პარალელური იმპორტი, როგორც არის დაუშვათ აღიარებითი რეჟიმი და ეროვნული რეჟიმი, ეს სამი რეჟიმი არ გვაძლევს დღეს ჩვენ იმ საშუალებას, რომ წარმოებელი დავავალდებულოთ იმაში, რომ მან ჩადოს ანოტაცია კოლოფში და სხვანაირად საქართველოსში არსებულ იმპორტერებს არ აქვთ ამის უფლება, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ GMP-ს დარღვევა და ეს არის პირდაპირ ხარისხის კონტროლის კუთხით, ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით, მე ვარ ფარმაკოლოგ ქალების ნარაციში, არამედ ჩვენ სხვა პროექტებში წამლების ხარისხის კონტროლში. კონტროლისთვის 2018 წელს არის მომსაყოფი 100,000 ლარის ოდენობა, რამდენად საკმარისია თქვენი გადმოსახედიდან 100,000 ლარი სწორედ ხარისხის კონტროლისთვის? პირველ ეტაპს პირველ ეტაპზე იცით რა არის, ახლა მე ზუსტად არ მაქვს ინფორმაცია საით არის მიმართული ეს თანხები, მაგრამ მიმაჩნია, რომ ჯერჯერ პირველ რიგში უნდა გაკეთდეს ხარისხის ლაბორატორია, მეორე უნდა დამკვიდრდეს ქვეყანაში ქართული GMP და ეს ეტაპობრივი ნაბიჯებია. ზუსტად ამასთან დაკავშირებით შემიძლია მივაბა ამასაც ის, რომ დავუშვათ 2014 წელს ჩამოყალიბდა აი ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია და მის დამფუძნებლებს
ჰქონდათ სურვილი და აქვთ სურვილი იმისთვის, რომ ძალიან მჭიდროდ იყვნენ ჩართულები და უშოთ ყველა იმ პროცესებში, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს, როგორც მოგეხსენებათ, ევროპის ჰარმონიზაციის პროცესებისკენ მივდივართ ჩვენ, ასევე ამ ფარმაცევტული კუთხით. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი წარმატების საწინდარი იქნება ის, თუ დაუშვათ კანონმდებლები დარგის სპეციალისტებთან ერთად იმუშავებენ ამ საკითხზე. ჩვენ დღეს ახლა როგორი სურათი გვაქვს, რა თქმა უნდა, ნაწილობრივ მონაწილეობთ ჩვენ ამ პროცესებში, მაგრამ ვისურვებდი, რომ უფრო იყოს, უფრო ინტენსიური და უფრო ფართო, უფრო ჩართულობა მეტი. აი თუნდაც ახლა თქვენ რაც ახსენეთ, ზუსტად ეს კანონი, რომელიც დაუშვათ მერის ინიციატივით შემოვიდა ქართულ ინსტრუქციებთან დაკავშირებით, ალბათ როდესაც თუ შესაძლებელი იქნებოდა და გაივლიდნენ ჩვენ და კონსულტაციებს, დაინახავდნენ იმ უარყოფით შედეგებზე. ყველა მხარეული იყოს განხილული სტადია და კომუნიკაციას, რომ ეს არც ისე ადვილი პროცესია. პროფესიონალებთან და უკვე გამოსულ ადამიანებთან. ის არის ამაზე. ვიტყოდეთ, ასოციაციაში გაწევრიანებული არიან ყველა რგოლის და ყველა სეგმენტის პროფესიონალები, როგორც მსხვილები, ასე საშუალო, ასე წვრილი. ფაქტობრივად, ურეცეპტო მედიკამენტების გაცემას თუ აწყდებით კვლავ? კი, ვაწყდებით, რა თქმა უნდა. არის ეს პრობლემა. რა თქმა უნდა. კი, ბატონო, კი, ბატონო. არ ვიცი, ძალიან ბევრი სასაუბრო თემა გვაქვს ჩვენ მიმდინარე, თუმცა მე მინდა, რადგან პირველად ხართ ჩვენს გადაცემაში, ქავთონ, აუცილებლად უნდა შევქნათ თქვენი პორტფელი, ბიზნესი დაიწყეთ ძალიან რთულ პერიოდში, ძალიან ბევრი ბარიერის გადაღვა მოგიწიათ, ცხადია, ამას მხოლოდ ძლიერი ადამიანი შეძლებს, ძლიერი ქალი იქნება თუ კაცი, ცხადია და ძალიან ბევრი წარმატებული გზა და მნიშვნელოვანი მიმართულება გაჩნდა მას შემდეგ თქვენს პროფესიულ გზაზე. თუმცა რა იყო თქვენი პირველი პროფესიული არჩევანი? ჩემი პროფესიული არჩევანი იყო ბიოლოგია. მე დამთავრებული მაქვს სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიოლოგიის ფაკულტეტი და დღევანდელი დარჩა მეცნიერება ჩემთვის ერთ-ერთ საყვარელ და ვარ მეცნიერის და ვარ ბიზნესმენიც, მინდა ვიტყოდეთ. და შეთავსება რამდენად მარტივია დროის მენეჯმენტის მიხედვით? იმის გათვალისწინებით, რომ ოჯახური სიტუაციაც ისეთი მაქვს, რომ ჩემი მეუღლე მეცნიერია, პროფესორი გახლავთ, ხშირად გვიწევს, რა თქმა უნდა, მის პროფესიულ საქმიანობასთან დაკავშირებით საუბარი, ასე რომ მე ვარ საქმის კურსში რაღაც რაღაცეები. ერთად მოგზაურობას გიწევს ხოლმე? ერთად მოგზაურობა ძალიან ხშირად გვიწევს და მიწვეული პროფესორია საფრანგეთში და ამიტომ 17 წელი ესე დავდივარ საქართველოს თბილისის შორის, საქართველოს საფრანგეთ შორის. მაგრამ ვარ ამით ვედნიერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ გამოცდილებას ვიღებ, ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანებს შეხვედრი ვარ ამ პერიოდში. მაგალითად, როდესაც ჩემი მეუღლე მუშაობდა 96 წელს კინგს კოლეჯში ლონდონში, მე ვილკის შევხვდი მაშინ, ნობელის პრემიის ლაურეატ. შეხვედრი ვარ დაუშვათ ლეხ ვალენსას, შეხვედრი ვარ ჯოჯი ამამოტოს, რომელიც მე ძალიან მიყვარს და რომელიც დაუშვათ არის ესეც არის ჩემი ერთ-ერთი სასიამოვნო მაინსპირირებელი. კი ბატონო, ეს არის და მამოტივირებელი. კი ბატონო, ამდენ იმას გამოფენას, როდესაც ნახავ, როდესაც ჩადიხარ, პრაქტიკულად მიწევს, რომ ყოველ 6 თვეში ერთხელ მაინც ვხვდე პარიზში და იქ ყოველთვის არის რაღაც ახალი გამოფენები. ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ მე მაქვს საშუალება რო ამ ესენი ნახო. და მეცნიერების გზაზე მიიღოთ სხვადასხვა გამოცდილება სამყაროს განვითარებასთან ერთად, ჩამოიტანოთ საქართველოში და მოახდინოთ ამის რეალიზება ჩვენს სასიკეთეს. ცხადია. მეცნიერების დახმარებაზე მინდა ხო ხაზის გასმა, თქვენ საქველმოქმედო მიმართულებით ხართ ძალიან აქტიური. რა ხდება მაგისტრატურასთან დაკავშირებით მაგალითად? ჩვენ ვაფინანსებთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ივან ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტში ზუსტი და საბუნებრივი მისწრაფებული მეცნიერების უჯრედული ბიოლოგიის მაგისტრანტებს და ეს ძალიან მოხარული ვარ, ეს მოახერხეთ რომ გავაკეთო და საერთოდ ძალიან დიდი სიამოვნებით მივიღებთ ესეთ პროექტებში მონაწილეობას. ასევე ჩვენ დავუშვათ ბოლო პერიოდში ძალიან დიდი ყურადღება მივაქციეთ სპორტს და ვფიქრობთ რომ საქართველოში ეს ისეთი მნიშვნელოვანია რომ ყველა ბიზნესმენმა უნდა იზრუნოს ალბათ იმაზე რომ სპორტი განვითარდეს საქართველოში ჩვენი ახალგაზრდებით. რა თქმა უნდა, ცე ჯობია მკურნალობას. ნამდვილად. ბიოლოგია პროფესიული არჩევანი, ხაზი სხვადასხვა მიმართულება, თუმცა ძალიან ბევრი სამუშაო ლოკაციის შეცვლა დღის განმავლობაში, აქტიური სამუშაო გრაფიკი მოითხოვს განტვირთვასაც. კი ბატონო. ხებს ამას ქავტონერი. ქავტონერი ამას აღიარებს. თვითფრენაში და ძალიან ხშირად მიწევს ფრენა, მაგრამ ეხლა ჩემი ყველაზე მეტი განტვირთვა ჩემი 4 შვილიშვილია. აჰა. იმიტომ რომ ესენი ეს არჩეულებრივი შვილიშვილები ყავს, ძალიან საინტერესო შვილი, რომელიც
რომელიც ასევე ბიზნესმენია და რაც ჩემთვის მაგალითად ესე ოჯახი ეს ყველაზე პრიორიტეტულია და ასევე მე ვფიქრობ რომ ჩემს გარშემო არსებული ქალებისთვის და საერთოდაც ისეთი მინდა გითხრათ რომ არასდროს არ მიგრძნი არც ბიზნესში არც არანაირ სიტუაციაში ის რომ დისკრიმინაციულად განმეხილა ჩემი პიროვნება ან ვინმე ჩემი თანამშრომელი მათანაც მქონია ხშირად საუბარი რომ იმიტომ რომ ქალი ხარ რა თქმა უნდა ასეთი შემთხვევა არ ყო ესეთი შემთხვევა არ ყო და 80% თქვენი თანამშრომლებისა წარმოადგენენ ქალებს. ნამდვილად, მიგიწევთ ჩვენთან კომპანიაში ძალიან საინტერესო ქალბატონები მუშაობენ ჩვენთან, რომლებიც ძალიან წარმატებულები არიან და მინდა გითხრათ, რომ ალბათ მე ვფიქრობ, რომ ერთადერთი კომპანია ვართ, სადაც ჩვენ გვაქვს სამეცნიერო დეპარტამენტი, სადაც მუშაობს 4 მეცნიერის დოქტორი, რომლებიც ძალიან მჭიდროდ არიან კავშირში მწარმოებლებთან, სწავლობენ კლინიკურ კვლევებს, მათი მედიკამენტების და ეს ისინი არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც პრაქტიკულად ჩვენთან მეცნიერულ ბიზნესური სიტუაცია და ბიზნესური მოდელი ძალიან კარგად მუშაობს. თქვენი მომდევნო ნაბიჯი რა იქნება თქვენი კომპანიის GIS შემთხვევაში და ასევე რა თქმა უნდა ასოციაციის შემთხვევაში? საამალოგეგმები GIS შემთხვევაში ყველაზე მეტი დეფიციტი ისიც მაქვს, ეს არის დროის დეფიციტი. ნეტა კი მოვასწროთ, ბევრი რაღაცის გაკეთება, კი ბატონო ძალიან ბევრი პროექტები გვაქვს და ვისურვებდი რომ ისინი ყველა განხორციელდეს, ეს რა თქმა უნდა ეს ეხება ბიზნესს, ეხება ხარისხს, ეხება დაუშვა ჩვენი თანამშრომლების სწავლებებს ისევე როგორც არის, როგორც ვაკეთებთ ამას და რა შეეხება ასოციაციის კუთხით ასოციაცია ყოველდღიურად რუტინულად ჩართულია სამინისტროებთან ურთიერთობაში. მინდა აღვნიშნო, რომ დაუშვათ რამოდენიმე სამინისტრო, რომელიც ძალიან კომუნიკაციებს ჩვენთან, ეს არის საბაჟო დეპარტამენტი, იგივე დაუშვათ ჯანდაცვის სამინისტრო ნაწილობრივ, დაუშვათ იმ თ ხდება რაღაცა ისეთი კანონები, მისი ნორმატიული აქტები შემოშვება, სადაც ჩვენ ჩაბმულები არა ვართ აი ამ იმაში და მე ვნახულობთ. თუმცა უნდა აქვე აღვნიშნოთ, რომ ახლა ახალ კანონ პროექტზე ძალიან საკმაოდ ისეთი მჭიდრო კომუნიკაცია ჰქონდა ჯანდაცვის სამინისტროსთან, იმედი გვაქვს რომ გაგრძელდება ეს და ალბათ აუცილებლად მე ჩვენ გაიტესებს კიდე შედეგები დავუშვათ, ხა რამდენად ითვალისწინებენ ისინი ამ ჩვენს მიცემულ რეკომენდაციებს და იმედი გვაქვს რომ ახლა მომავალში გვექნება ამასთან დაკავშირებით შედეგს ნახავთ და იმედი მაქვს რომ ქალების ნარატივში განვიხილოთ სწორედ ამ შედეგს. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. ნავალ საინტერესოს. უგმის მადლობა, საინტერესო დიალოგისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის, ბევრი აქტუალური თემა მიმოვიხილეთ და აუცილებლად უნდა დაუბრუნდეთ სწორედ იმ პრობლემას რომელიც დღის წესრიგში შედგას და იმედია რომ პოზიტიურ ჭრილში განვიხილავთ ასევე ქალების ნარატივში. უღმის მადლობა მომზადებისთვის, დროის დათმობისთვის. ირინა ჭელიძე, ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი, სხვა მრავალი რეგალიის მფლობელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით. საინტერესო 2018 წლის პროფესიებით, სხვათა შორის ყველაზე აქტუალური და მომგებიანი პროფესიებით და ასევე სტუმრის ბლოკით, რომელიც რამდენიმე წუთში იქნება ქალების ნარატივის არეალში. დაგვალოთით. რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და კანადის სენატმა კანონი მიიღო, რომლის თანახმადაც ქვეყნის ოფიციალური ჰიმნის ინგლისურენოვანი ვერსია გენდერულად ნეიტრალური გახდა. დოკუმენტის თანახმად წინადადება პატრიოტიზმი თქვენი შვილების ხვედრია შეიცვალა ფრაზით პატრიოტიზმი ყველა ჩვენგანის ხვედრია. როგორც დამოუკიდებელმა სენატორმა ონტარიოდან ფრენსის ლინკინმა განაცხადა, ეს არის პატარა დეტალი, მხოლოდ რამდენიმე სიტყვა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან ბედნიერი ვარ, 30 წლის განმავლობაში ვცდილობდით ჩვენი ჰიმნი, ჩვენი ქვეყნის ეს მნიშვნელოვანი ატრიბუტი ჩვენგანის ჰიმნი გამხდარიყო. მან ასევე განაცხადა, რომ დებატები ტექსტის შესვლასთან დაკავშირებით 18 თვე გაგრძელდა. ჰიმნი ოუ კანადა ფრანგულ ენაზე 1980 წელს შეიქმნა, 1908 წელს მისი ინგლისურენოვანი ვერსია დაიწერა, რომელსაც ოფიციალური სტატუსი მხოლოდ 1980 წელს მიანიჭა. თეირანის პოლიციამ ამასობაში 29 ქალი დააპატიმრა, რომლებიც ჰიჯაბების ტარების ვალდებულების წინააღმდეგ მიმართულ აქციაში იყვნენ ჩართულნი და თავსაბურავების გარეშე იღებდნენ ფოტოებს. ინფორმაციას მათი დაკავების შესახებ ოლარაბი ავრცელებს. აქციის მონაწილეებს საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევაში ედებათ ბრალი, რა სახის სადამსჯელო ზომის გამოყენებას მოითხოვს. პროკურატურა მათ წინააღმდეგ ჯერჯერობით უცნობია. ირანის გენერალური პროკურორი მოჰამედ ჯაფარ მონტაზერი ამბობს, რომ ეს პროტესტი საზღვრებს გარედან არის მართული, შეგახსენებთ ირანში ჰიჯაბების მუსლიმ ქალების თავსაბურავი გახლავთ
ვახლავთ, კარგად მოგახსენებათ, წინააღმდეგ მიმართული საპროტესტო პერფორმანსების ტალღა დეკემბრიშემდე გაგორდა და ქალები მასიურად იხდიდნენ თავსაბურავებს ჯოხებზე დროშასავით ამაგრებდნენ და ფოტოებს იღებდნენ. ასეთი რამ ირანში 1979 წლის რევოლუციის შემდეგ არ მომხდარა, სავარაუდოდ აქციის მონაწილეებს პატიმრობა ემუქრებათ. ირანის კანონით თავსაბურავის გარეშე ქალის საჯარო სივრცეში გამოჩენა მკაცრად დასჯადი ქმედება. მივადევნებთ ცხადია თვალყურს მიმდინარე მოვლენებს. ოქროს გლობუსის შემდეგ კინოვარსკვლავებმა ბაფტას დაჯილდოებაზეც შავი სამოსით მისვლა გადაწყვიტეს, რათა სექსუალური ძალადობის მსხვერპლი ადამიანების მიმართ განსაკუთრებული სოლიდარობა და მოძრაობა Times Up-ის მხარდაჭერა გამოაცხადონ. წერილი ამ ინიციატივის შესახებ გავრცელდა ბრიტანულ კინოსა და სატელევიზიო ინდუსტრიაში და მას მხარი დაუჭირა ბევრმა ბრიტანელმა ვარსკვლავმა. ვიცით, ხალხი მეკითხება, ყველა მსახიობი აპირებს შავებში მოსვლას თუ არა. პასუხი ამაზე არ მაქვს, საერთოდ არ ვიცი რა მოხდება. ცოტა დრო დარჩა ბაფტამდე და ვნახოთ, ვინ მოვა შავებში და ვინ არა. ერთი რამ ცხადია, საღად მოაზროვნე ადამიანები გმობენ ქალთა მიმართ ძალადობას, განაცხადა ბაფტას აღმასრულებელმა პროდიუსერმა ამანდა ბერმა. ამერიკის შეერთებული შტატების მუსიკალური ინდუსტრიის წარმომადგენელმა ქალებმა მოითხოვეს ამერიკის ხმისჩაწერის აკადემიის პრეზიდენტის ნილ პორნოვის გადადგომა, რომელიც პრემია გრემს გადასცემს. ღია წერილი, რომელსაც 21 ქალი აწერს ხელს, The Huffington Post-ში გამოქვეყნდა. ხელმომწერებს შორის არიან მუსიკალური აგენტები, მენეჯერები, პრომოუტერები და ხმისჩამწერი ლეიბლების წარმომადგენლებიც მათ შორის. წერილის საბაბი პორნოვის კომენტარი გახდა იმის შესახებ, თუ რატომ მიიღეს გრემის დაჯილდოების მე-60 ცერემონიაზე ჯილდოები ძირითადად კაცებმა და ქალები რატომ იყვნენ უმცირესობაში. ვერიეთისთან ინტერვიუში მან განაცხადა, რომ ქალებმა მეტი ძალისხმევა უნდა დახარჯონ იმისთვის, რომ ინდუსტრიაში წარმატება მოიპოვონ. ღია წერილში მოყვანილია სტატისტიკა, რომ ბოლო 6 წლის განმავლობაში გრემის ნომინანტებს შორის ქალების მხოლოდ 9% იყო, ბოლო ცერემონიაზე 29 იანვარს კი ქალს მხოლოდ 1 ჯილდო ერგო. ეს იყო 21 წლის კანადელი შემსრულებელი ალესია კარა, რომელმაც წლის დებიუტის ნომინაციაში გაიმარჯვა და ეს თემა ჩვენ ქალების ნარატივში უკვე განვიხილეთ კიდეც. მსახიობი ჰეილი ეტველი ბოდიშ სიხთის ვუდი ალენთან მუშაობისთვის. ჰეილი 2007 წელს ფილმში კასანდრას ოცნება გამოჩნდა კოლინ ფარელთან და ივან მაგგრეგორთან ერთად. გვახსოვს ბოლო დროს გავრცელდა ჭორები, რომ ჰეილის სექსუალური კონტაქტი ჰქონდა რეჟისორ ვუდი ალენთან. ამ ყველაფერს მსახიობის სასტიკად უარყოფს. მისი თქმით, გადაღებების დროს მას არც კი უგრძნია, რომ ვუდი რეჟისორი იყო, რაც სასიამოვნო იყო მუშაობის პროცესში, მაგრამ არასწორი. კითხვაზე, იმუშავებდა თუ არა ჰეილი კიდე ვუდისთან ერთად, მსახიობმა მკაცრი უარი განაცხადა. ადრე არ ვიცოდი ის, რაც ახლა ვიცი, იმუშავებდი თუ არა ვუდისთან კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, არა, ძალიან წუხვარ. და ბოდიშ ვუხდი ვუდი ალენის ქალიშვილს, თუ იგი ამ ყველაფრით ნაწყენია და მას სრულად გვერდში დგომას ვუცხადებ. უცნაურია, რომ ამ ყველაფრის თქმა მიწევს, მაგრამ მე არ ვაპირებ, რომ ვიყო შავ სიაში, განაცხადა ჰეილი ეითელმა. ფორმულა 1 უარს ამბობს ეგრეთ წოდებული გრიდი გოგონების სერვის გამოყენებაზე. რბოლის დაწყებამდე გოგონებს გამოქონდა დროშები და აბრები იმ ავტომრბოლელების სახელებით, რომლებიც ავტორბოლაში მონაწილეობდნენ. როგორც ფორმულა 1-ის კომერციულმა დირექტორმა შონ ბრატჩესმა აღნიშნა, ეგრეთ წოდებული გრიდ გოგონების მოწვევის პრაქტიკა არ შეესაბამება თანამედროვე სოციალურ ნორმებს. მიუხედავად იმისა, რომ გოგონების გამოყენების პრაქტიკა იყო ფორმულა 1 გრან-პრის ერთ-ერთი მთავარი თვისება, ჩვენ გვგრძნობთ, რომ ეს ტრადიცია აღარ პასუხობს ჩვენი ბრენდის ღირებულებებს, განაცხადა ბრატჩესმა. გადაწყვეტილება ძალაში ახალი სეზონის გახსნის თანავე შევა, რომელიც 2018 წლის 25 მარტს ავსტრალიაში იგეგმება. ვიცით, როგორც ფორმულა 1-ის ვებგვერდი უწყება, ეს გადაწყვეტილება ეხება 2018 წლის გრან-პრის ფარგლებში ჩატარებულ ყველა სერიას, მათ შორის ფორმულა 2 და GP-საბს. და იურიდიულმა, ეკონომიკურმა, სამედიცინო და კიდევ სხვა არაერთ მას საინტერესო და წლების განმავლობაში საკმაოდ მოთხოვნადმა პროფესიებმა უკანა რანგში გადაინაცვლეს. დღეს თანამედროვე სამყაროში სხვა მოთხოვნები და სპეციალისტები გვესაჭიროება, რომელია 2018 წლის ყველაზე საინტერესო და აქტუალური პროფესიები და როგორია მათი საშუალო ანაზღაურება. დეტალებზე სასაუბროთ მარიამ ადამია შემოგვერთება. მარიამ, დილამშვიდობის. არასდროს არის გვიანი სწავლისთვის და პროფესიული განვითარებისთვის, და თუ კი გაქვთ შანსი ან ერთი ან მეორე გაუმჯობესოთ და წარმატებისაკენ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგათ, ამ შემთხვევაში არც პროფესიის შეცვლა იქნება შეცდომა დაურიგო, მაგალითად უკვე ცნობილია მიმდინარე წლის ყველაზე აქტუალური სფეროები, რომლებზეც მოთხოვნა და დასაქმების მსურველთა რაოდენობა ყოველდღიურად მზარდია. ერთ-ერთი მათგანია ფიტნეს ტრენერის პოზიცია. გამომდინარე იქიდან, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი მთელი მსოფლიოს მასშტაბით 21 საუკუნის მთავარ გამოწვევად იქცა, ამიტომაც სპორტ დარბაზებზე მოთხოვნა თანდათან იზრდება, ხოლო მაღალკვალიფიციურ ფიტნეს ტრენერთა რაოდენობა არც ისე ბევრი და საკმარისია, ხოლო მათი საჭიროება 2022
მეორე წლამდე დაახლოებით კიდევ 8%-ით მოიმატებს. ანუ სფეროსადმი ინტერესი მნიშვნელოვნად იზრდება. მარიამ, როგორია საშუალო ანაზღაურება მსოფლიოს მასშტაბით ფიტნეს ტრენერების და რა არის საჭირო იმისთვის, რომ სფეროში მაღალ კვალიფიციური გემოს? კონცა, როგორც უცხოურ მედიაში ვრცელდება, მთავარი პირობა წლების განმავლობაში დაგროვილი გამოცდილებაა. მსოფლიოს ზოგიერთ ქვეყანაში მათ სასერტიფიკატო ტესტირების ჩატარებას კი უწევთ, რაც შეეხება ანაზღაურებას, მაგალითად ამერიკაში 37,000 ამერიკული დოლარიდან იწყება, ასევე მოთხოვნადი საჭირო და მაღალანაზღაურებადია კოსმეტოლოგიური მომსახურება და კანის მოვლის სპეციალისტები, რომელთა საშუალო ანაზღაურება 30,000 დოლარს დაჭარბებს. მათზე მოთხოვნა ძირითადად ისევ თანამედროვე სამყაროში კანის მოვლის აუცილებლობამდე სპა პროცედურების გააქტიურებამ განაპირობა, რაც მოსახლეობის უმეტესობისათვის ცხოვრების წესადაც კი შეიძლება ასეც ითქვას. კოს ასევე რამდენდაც ვიცი, წელსაც ყველაზე აქტუალური მარკეტინგის მიმართულება რჩება, რომელზეც მოთხოვნა არც წინა წლებში იყო ნაკლები დამეთანხმები ალბათ, მარია. თუმცა წელს განსაკუთრებული ინტერესი იქრება გამომდინარე იქედან, რომ მათ მანაზღაურება მიმატა და საშუალოდ 72,000 ამერიკულ დოლარს დაჭარბებს. თუმცა ამ მიმართულებით დასაქმება არც ისე მარტივია, რადგან განსაკუთრებულ უნარებს მოითხოვს, რომ აღარაფერი ვთქვათ განათლებაზე და გამოცდილებაზე. გარდა ამისა, რთულია ბაზარზე თავის დამკვიდრება და ნდობის მოპოვება, თუმცა ახალგაზრდების უმეტესობა მაინც ამბიციურად ირჩევს მას და ამ ყველაფერს ხელს უწყობს ისიც, რომ სავარაუდოდ 2022 წლისთვის მარკეტოლოგთა აუცილებლობა 19%-ით მოიმატებს. საინტერესო პროფესიების სიაში ასევე სახელდება პერსონალური ფინანსური მრჩეველი, კომპიუტერული ინჟინერია, ფარმაკოლოგია და ბიოსამეცნიერო ინჟინერია. ასე რომ, თუკი მიმდინარე წელს პროფესიის შეცვლას გადაწყვეტთ, საარჩევანი დიდი და ფართოა. თავარია ზუსტად იცოდეთ, რომელი მიმართულებით შეძლებთ საკუთარი თავის უკეთ წარმოჩენას. პროფესიის სწორი არჩევანი არის ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებისთვის, მარია. უღრმეს სიმადლობა საინტერესო ჩართვისთვის და აქცენტებისთვის. ეს იყო მარია მადამია, რამდენიმე წამში უკვე სტუმრების ბლოკით ბრუნდებით საამაყო ქართული პროდუქტის ბრენდით, რომელიც ორმა არაჩვეულებრივმა გოგონამ შექმნა, რომელთა გაცნობის საშუალება რამდენიმე წამში მოგვეცემა და გველოდით. სამოცდაექვსი წლის სავედრი ჯინდალის ქონება 6.4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის ოფი ჯინდალ გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავედრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 152 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია Jindal Petroleum-ს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავედრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავედრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავედრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავედრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები 18 მილიარდ დოლარს აღწევს. ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოსიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატორის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობ საძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17.5 მილიონი დოლარი გადაიხადა. სიახლე ქართულ ბაზარზე და ბრენდის დღითიდღე განვითარება, პროდუქციის გაფართოვება და ქართული პროდუქტის პოპულარიზაციის სურვილი საერთაშორისო ასპარეზზე. ნინი რესულიძე და მარიამ ღლონტი გიშერის დამფუძნებლები გადაცემის სტუმრები არიან. უღმეს სიმადლობა მათ მობრძანებისთვის. ჯერ პირველ რიგში უნდა დავაფიქსირო, რომ არჩეულებრივი გარემო შეიქმნა ჩვენ სტუდიაში მობრძანებით. ძალიან საინტერესო ისტორია გაქვთ თქვენი მეგობრობის ჯერ და შემდეგ უკვე ბრენდის ჩამოყალიბების. ნინი, დავიწყოთ თავიდან, როგორ გადაწყდა ბიზნესში ჩართულობა? როგორც ვიცი, არჩევანიც პრინციპში ბიზნეს სფერო გაქვთ და თანაც პირველი კლასიდან ერთად ხართ. ფიქრობდით ბავშვობაში, რომ ოდესმე გახდებოდით ბიზნესმენები? არა, ბავშვობაში ნამდვილად არ გვიფიქრია გახდებოდით თუ არა ბიზნესმენები თან ასეთი კუთხით. უბრალოდ მე-11-12 კლასში გადაწყვეტით გადაწყვეტეთ ბიზნესი, რატომაც არა და უკვე შემდეგ მოგზაურობის დროს ისევ ერთად ვიმოგზავრეთ ბულგარეთში, გაგვიჩნდა ეს იდეა, რომ გაგვეკეთებია ორგანული კოსმეტიკა, რომელიც
იქნებოდა ხელნაკეთი. Ანუ მანამდე რაღაც მოყვარულის დონეზე ქონდა ეს კოსმეტიკის წარმოების ცდელობები და ამიტომ გადავაქციეთ ბიზნესად. რატომ გაჩნდა ეს იდეა? საინტერესო მარიამ, რატომ გაჩნდა სწორედ კოსმეტიკის ხაზი? იმიტომ რომ თქვენ გოგონები ხართ, არაჩვეულებრივად გამოიყურებით და პრინციპში მე რომ მკითხო, ყველა ქალისთვის საჭიროა კოსმეტიკური საშუალებების მოხმარება, მით უმეტეს როცა ეს არის ბუნებრივი. რატომ მაირჩიეთ მაინც და მაინც ეს ხაზი? როგორც დინი მაგნიშნა, ბულგარეთში მოგზაურობის დროს მოგვივიდა ეს იდეა, იქ იყო მსგავსი ნაწარმი იყიდებოდა ტურისტებისთვისაც ძალიან ესეთ მიმზიდველი იყო და ადგილობრივებიც აქტიურად იყენებდნენ და ამიტომ გაგუჩნდა ეს აზრი, რომ რატომაც არა საქართველოშიც ყოფილიყო მსგავსი კოსმეტიკა, რომელიც თავისუფალი იქნებოდა ქიმიური მინარევებისგან, ტურისტებსაც დაინტერესებდა და ადგილობრივი ქართველი ქალებიც მოიხმარდნენ. დიახ, ამიტომ ტურისტებისთვის საინტერესო რო ყოფილიყო, ამიტომ შევარჩიეთ ესეთი ქართული ძალიან სახელი, ვეფხის ტყაოსნიდან ავიღეთ გიშერი, როგორც ლამაზი მეტაფორა ეს არის გამოყენებული და ამიტომ დავარქვით გიშერი ბრენდს და ეხლაც ჩანს ჩვენს პროდუქტში, მაგალითად ჰაილაითერებს ქვია ვეფხის ტყაოსნის პერსონაჟების ქალების სახელები და ეს როგორი საინტერესო კრეატივი დაბადებაა გიშერის არეალში. ნინი, რამდენად აქტიურია მომხმარებელი? სულ ახლახან შეიქმნა ბრენდი, ძალიან ცოტა ხანია გასული, 2017 წელს შექმნით, როგორც ვიცით. ერთი წელი რაც ბაზარზე. ბრენდი და ასევე შექმნით ლაბორატორია, საინტერესოს, რომ ლაბორატორიაზეც მომიყევით და მომხმარებელზე რამდენად ჩართულია. ყავს საკმაოდ აქტიური მომხმარებლები, თავიდან ბათუმში ვიყავით და დიდი მოთხოვნა იყო თბილისის ბაზარზე რომ გადმოსულიყავით. სამი თვეა რაც თბილისის ბაზარზე ვართ და ყავს ერთგული მომხმარებლები, რომლებიც სისტემატურად ყიდულობენ უკვე ჩვენს პროდუქციას. ლაბორატორიას რაც შეეხება, გვაქვს კერძო ლაბორატორია, რომელიც ყველანაირი სისუფთავის ნორმების დაცვით არის და იქ ვაკეთებთ ხელნაკეთ კოსმეტიკას ჩვენ თვითონ. მაგრამ რა არის საჭირო ლაბორატორიისთვის? არის სპეციალური დანადგარების საჭირო? არის სპეციალური ტექნოლოგია? ცხადია საჭირო ტექნოლოგიას ნამდვილად არ ჩამოგართმევთ? ეს არის საიდუმლოება და ამას არ მოგთხოვთ ქალების ნარატივში, სწორედ აქტუალურად უნდა განვიხილოთ. ცხადია ის მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობა და სწორედ საინტერესო ხაზი თვითონ კომპონენტებისა, რომელიც ალბათ იმპორტირებულია, ხო? ჯერ არ გვაქვს ასეთი რესურსი საქართველოში. თუმცა მაინც მცირე ანონსით, რამდენად ბევრი რამ არის საჭირო მსგავსი ლაბორატორიის შექმნისთვის და რამდენად დიდი დანახარჯი გაწიეთ თქვენ პირველ ეტაპზე, მარი? ნუ ლაბორატორიაში ძირითადად ვიყენებთ სხვადასხვა მიქსერები, გამოიყენება მისათვის, რომ უკვე გამდნარი ორთქლის საბაზანებზე გამდნარი სხვადასხვა ინგრედიენტები ერთად შეზავდეს და ერთ მასად გადაიქცეს. ანუ რაღაცა ტიპის დანადგარები საჭიროა? დიახ, არის საჭირო. ასევე არის საჭირო ყალიბები, სპეციალური ყალიბი, რომელიც ტუშსაც მაგალითად სპეციფიკურ ფორმას აძლევს, რომელიც ჩვენ ვიცით. ეს ყველაფერი უცხოეთიდან არის შემოტანილი, იქნებ გამდნარი საქართველოს მსგავსი წარმოება არ ხდება, შესაბამისად არც საჭირო დანადგარებიც შონაც არ შეიძლება. თქვენს ნიჭზე და კრეატივზეა ყველაფერი დამოკიდებული და ჩვენს მაყურებელს ეძლევა საშუალება ახლა კადრების ხილვის, მეც მომხიბლა, ყველა ქალისთვის იქნება განსაკუთრებული კადრები ეს წარმომიდგენია. ექსპორტზე გატანას თუ აპირებთ, მარია, მოხდეს მომავალში პროდუქციაზე? დიახ, ვაპირებთ გატანას. მიმდინარეობს მოლაპარაკებები სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებთან. ამჯერად რამდენად იქნება მოთხოვნა და ჩვენი პროდუქტი ეს წდება და შემდეგ აუცილებლად გავიტანთ ექსპორტზეც ახლა მომავალში. ნინი, პროდუქციის გამრავალფეროვნება, რადგან ამდენი მომხმარებელი გვყავს და რადგან ასე დაინტერესებულია ქალთა საზოგადოება თქვენი ბრენდით და თქვენი პროდუქტით, მე ვფიქრობ, რომ აქ რაღაცა ხაზების დამატების სურვილიც გაჩნდა და ეთერს გარეთ მოუკარი კიდეც ყური. საბავშვო ხაზი არის დამატებული, კიდევ რას გეკმავთ გიშერის არეალში? მომავალში გეკმავთ გაფართოთ ჩვენი პროდუქტის ასორტიმენტი, იგეკმება როგორც ტანის მორის საშუალებები, ასევე თმის მორის საშუალებების დამატება და დიდი სიახლე რაც არის და პირველად საქართველოს მე მგონი მამაკაცების მორის საშუალებებიც გვემატება ძალიან მალე. განსაკუთრებული ნიშა გაქვთ თავისებული, უკვე ეს თამამად შეიძლება ითქვას საქართველოსში მსგავსი პრეცედენტი მე არ მახსენდება. კოსმეტიკური ხაზი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მით უმეტეს თუ გააფართოებთ არეალს და ბრენდის წარმატება ჩვენთვის იქნება საამაყო და სასიხარულო, ქალებს ნარატივი ყოველთვის გააშუქებს. ცხადია ამ მიმართულებას. საბავშვო ხაზი რამდენად მრავალფეროვანია თქვენს პროდუქციაში? ამ
მეტ აპისთვის მხოლოდ ორი პროდუქტი გვაქვს: ტუჩის გლოსი და ფჩხილის ლაქი პატარებისთვის. ასევე სამომავლოდ ახლომავალში იგეგმება უფრო მეტი პროდუქტი ამ კუთხით. ფერების არჩევანი. დიახ, ფერების არჩევანი უფრო დიდი. ფერადი კომპანია რომ გამთ უკვე ფერადი ბრენდი რომ გამთ ამაზე თამამად შეიძლება ვისაუბროთ, იმიტომ რომ დამფუძნებლები არიან სწორედ ფერადები, ძალიან კეთილი და საინტერესო აურის მატარებელი გოგონები, რომლებიც ასევე არაჩვეულებრივად სურავენ, პირველი კლასიდან ერთად ხდებიან, კარგად მოგზაურობენ, განტვირთვასაც ახერხებენ, სწავლის შეთავსებასაც ახერხებენ უკვე ბრენდის ჩამოყალიბებასთან ერთად, რომელიც ასევე ძალიან დიდ ძალისხმევას მოითხოვს. ცხადია, მე მინდა თავარი მიზანი გავიგო თქვენგან, როგორც დამფუძნებლების მხრიდან, ქართული პროდუქტის პოპულარიზაცია საერთაშორისო ბაზარზე, თუ რა იყო მთავარი მოტივატორი ბრენდის შექმნის დროს, მარია? თავი მოტივატორი იყო ის, რომ ქართველი ქალისთვის ხელმისაწვდომ ყოფილიყო უსაფრთხო კოსმეტიკა, რაც მთავარია ხელმისაწვდომ ფასად. ყოფილიყო ტურისტებისთვის ასევე საინტერესო და როგორც ვთქვათ, სუვენირის სახით ჩვენი კოსმეტიკა წაიღოთ საქართველოდან. და რა თქმა უნდა, წარმოების განვითარება ამ კუთხით საქართველოში არ არის ესეთი წარმოებას ვთქვათ, მრავალფეროვანი არჩევანი პროდუქციის და განსაკუთრებული ნიშა წაითვისეთ ძალიან მარტივად. არაჩვეულებრივი გოგონები რა იქნება? მომდევნო ნაბიჯინინი, სათხედავთ თქვენ თავს დაახლოებით 5 წელიწადში. დაახლოებით 5 წელიწადში. ოდესაც ქალების ნარატივში მოდიფიკაცია უკვე შედეგებს ვსაუბრობთ, უფრო ფართო მასშტაბის ხარია, რომელსაც მე ველოდები. დაახლოებით 5 წელიწადში ალბათ არა, აუცილებლად გვექნება ჩვენი მაღაზია და არ დავაანონსებთ წინასწარ, მაგრამ რაული სიურპრიზით გვექნება. თუმცა 5 წელიწადს არ დაველოდებით მაღაზიასთან დაკავშირებით. მაღაზია იქნება ძალიან მალე დარწმუნებული ვარ, გამრავალფეროვანი პროდუქციით ცხადია იქნება ძალიან მალე, ასე ექსპორტზე გასული ჩვენი სიამაყეც და უამრავი მომხმარებელი, მათ შორის ჰოლივუდის ვარსკვლავები. თავად თუ მოიხმართ თქვენს პროდუქციას ხშირად და აქტიურად? კი, ყოველდღიურად. ახლა სახეზე გვაქვს არაჩვეულებრივი, თუმცა ეს მხოლოდ კოსმეტიკური საშუალების დამსახურება არ არის. თავად გოგონები გამოიყურებიან არაჩვეულებრივად. უგმესი მადლობა მობრძანებისთვის. მე ველოდები თქვენს ჩართულობას კვლავ ქალების ნარატივში, წარმატებას გისურვებთ. მე თავიდანვე გამიხარდა 2017 წელს, როგორც კი გავიგე თქვენი სიახლის შესახებ და მცირე ისტორია მოუყევი კიდეც ქალების ნარატივში. ახლა უკვე ბედნიერი ვარ, რომ სტუდიაში სტუმრობთ გადაცემას და აუცილებლად ვიქნები კიდევ უფრო ბედნიერი, როდესაც ფართო მასშტაბებზეც გავალ და აუცილებლად მოვიკითხავ. ნინი რასულიძე, გიშერის თანადამფუძნებელი და მარიამ ღლოტი, გიშერის თანადამფუძნებელი, არაჩვეულებრივი გოგონები, მეგობრები, რომლებიც ერთობლივად მეგობრული ძალებით ახდენენ ბიზნესის ჩამოყალიბების სტრატეგიულ გზას, წარმატებით ართმევენ თავს და პლუს ამას გვახარებენ, გვაამაყებენ ქართული პროდუქტის შექმნის პირობით. ძალიან დიდი მადლობა აქტუალური თემების განხილვისთვის ჩვენთან ერთად. ხვდებით ერთმანეთს უკვე ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი მნიშვნელოვანი საკითხებით და საინტერესო სტუმრებით. სასიამოვნო ოთხშაბათს გისურვებთ, ბედნიერად.